აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ რუსლან აბაშიძემ აფხაზეთის მთავრობის წევრებთან ერთად კოჯურში 1921 წლის 25 თებერვალს საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში დაღუპული იუნკერების მემორიალი გვირგვინით შეამკო და მათ ხსოვნას პატივი მიაგო. 1921 წლის 25 თებერვალს საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში დაღუპული იუნკერების ხსოვნას პატივი ასევე საქართველოს მთავრობის წევრებმა მიაგეს. საბჭოთა ოკუპაციიდან 103 წელი გავიდა და 25 თებერვალის საბჭოთა ოკუპაციის დღეს საქართველოს პარლამენტის დადგენილებით არის გამოცხადებული. განსაკუთრებული დღე არის ჩვენი საქართველოს ისტორიისთვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი საქართველოს 20% ტერიტორიების არის ოკუპირებული. ეს იმდენად ტრაგიკულ გავლენას ახდენს ჩვენ საზოგადოებაზე. მინდა მოგახსენოთ, რომ ოკუპაციის გარდა საოკუპაციო რეჟიმი ასევე ახდენს ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩვენ საზოგადოებაზე ძალიან დიდ გავლენას და ფაქტობრივად ყავს აყვანილი ჩვენი საზოგადოება, რომელიც ხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მძევლად. ჩვენი სახელმწიფოსი თანმიმდევრული ნაბიჯების გადადგმით, სამშვიდობო პოლიტიკის განხორციელებით და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების აქტიური ჩართულობით დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მოახდენ ჩვენი ტერიტორიების დეოკუპაცია და ჩვენი საზოგადოების გაერთიანება.